სამხრეთ კავკასიაში ჰიდროელექტროენერგეტიკული რესურსების მდგრადი განვითარების ხელშეწყობა. ამ სახელწოდების რეგიონული შეხვედრა გაიმართა ჰოლიდეი ინში. შეხვედრას გარემოსდაცვის სამინისტროს წარმომადგენლებთან ერთად აზერბაიჯანის, სომხეთის სამთავრობო უწყებების, არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები და საერთაშორისო ექსპერტები დაესწრნენ. საქართველოს ეკონომიკური განვითარების კონტექსტში ჰიდროენერგეტიკა არის ერთ-ერთი მთავარი მიმართულება. ზოგადად ჩვენი მთავრობის პრიორიტეტია მწვანე ეკონომიკის განვითარება და ამ მიზნით ჩვენ ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ ყველა დაინტერესებულ მხარეს. პროექტი დაფინანსებულია ნორვეგიის საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ და ხორციელდება ბუნების დაცვის მსოფლიო ფონდის მიერ. დღევანდელ შეხვედრას ესწრებიან ჩვენი სტუმრები სომხეთიდან, აზერბაიჯანიდან, რაც რეგიონულია და სწორედ რეგიონულ კონტექსტში მინდა ვიმუშაოთ.